მაგასაც მოგორბო უკვე 21 სერიით, 30 სერია უკვე ძალიან მაგარი რიცხვია, 30 სერია ზედიზედ ჩავწერეთ და გამოვიდა. მოდი, აიყვანოთ 21 სერია 500 ლაიქზე, იმიტომ რომ ისეთი რიცხვი ხა ეს 30 ზედიზედ, რომ და ისახოს ალბათ მოწონება, სანამ იქნება ლაიქები, სანამ იქნება კომენტარები თქვენი აქტივობა, რა თქმა უნდა შემდეგ სერიების გამო. ხო, მოდი, შემდეგი მატჩი გვაქვს უკვე ბრისტოლთან, გახსოვთ წინა მატჩი ქონდა ბენფიკასთან, ვითამაშეთ ფრედ და ეხა ბრისტოლთან გვაქვს გასვლა და მე ისევ თამაში და ისევ მატჩი ბენფიკასთან უკვე სახში უნდა მივიყოთ. მოკლედ წავიდა, ნახოთ აბა ჩვენ შემადგენლობა და უნდა დავასვენო ხალხი, იმიტომ რომ სხვა გზა არ გვაქვს. მოდი, კენტის მაგივრად იქნება კამაჩო, რა შეიძლება მეტი უნდა დავასვენო, შეიძლება ვერ მოვიგოთ ეს მატჩი, მაგრამ სხვა გზა ნამდვილად არ გვაქვს. ნუ ჰარტი რა თქმა უნდა აქ ისევ, მაგრამ მორმა ძალიან მაგარი თამაშია, დამეთანხმებით ალბათ წინა მატჩში. კიდევ ვინყოს ისეთი, შეიძლება, ნუ სალიბა დამტრეულია, ეს კაცის დამტრეული გვყავს. ძალიან ცუდა ისე საქმე. ხო, ჩაკვეტაზე უნდა იყოს, სხვა გზა არ გვაქვს, იმიტომ რომ ამდენ ხელს ერთად ვერ დავასვენებ. წავედით შემდეგი თამაში უკვე სტუმრად. ხედავთ, ხურდება ჩაკვეტაძე, ეხა კარად ითამაშოს ამ თამაშში ჩაკვე, იმიტომ რომ ყველას ვასვენებ თითქმის იქ, რაც შეუძლებელია, ასე რომ ძალიან ისეთ მატჩი იქნება, მოგება გჭირდება თან. მოკლედ წავიდა მშვენიერი ამინდია, ძალიან კაი. ვიწყებთ ბრისტოლთან მატჩს, საწუხართ არ ვინახავს რომ ეძებს ბრისტოლი, მაგრამ ნუ მოგება გჭირდება აუცილებლად. კამაჩოა ბურთით, ერთი პასია საჭირო, უნდა გაშეაგდო. ბიცოლია ხო? ეგ არის. აი ხა ბურთს რო გავიტანეთ, ძალიან კაია, იმიტომ რომ ეს გუნდი ალბათ დიდი ხანი გაწელა და ანუ გააკონტროლებდა ბურთს და მერე გაგუჭირდებოდა გატანა. ძალიან კაი, ძალიან კაი. შევაგდეთ ჩაკოტაძის კაიპაცი, კამაჩო, კარგად შემოუგდო პიცოლის და ნუ პიცოლიმ უკვე კარის წინ იდგა აქედან რომ აიცილებინა, ალბათ ეგრევე ტრანსფერზე გავუშვებდით. ეგ არის 1-0, ნუ 0-1. შვენიერი. კამაჩო კაიპასი ჩაკვეტაძე, შეიძლება ცრუ მოძრაობა, მოდი შევიდეს ჩაჯარიმაში, ეხა დარტყა. შვენიერი უდარი იყო ეხა. ძალიან კარგად, აი ძალიან ძლიერი გამოვიდა უბრალოდ. რაუშს, კაი მომენტი იყო. კიტეიშვილია, კარგი პასი, პიცოლი, უნდა გამეხსნას ვინმე. კამაჩო შვენიერი. ცენტრში ჩაკვეტა უნდა შეაგდო. ეგ არის 2-0. ძალიან კარგი პასი იყო ეხა, აი კამაჩო მისცა, ხო? ну ორიესტია კამაჩოს შვენიერი, ძალიან კარგად შეაგდო ეხა და მომარდილია ჩაკვე 24 გოლია სტუორტები და პირველად გოლზეა, მინდა გითხრათ, ასე რომ ახლოსაა ბომბარდირობისკენ. უფ, ძალიან კარგად დაარტყა. იქ მე კარგად ცვლი აიხლართ ერთმანეთში. ну შვენიერი, შვენიერი 0-2. და წინ ვიდივართ, ქულები არ უნდა დავყარგოთ, უაზროთ. ო, ძალიან შვენიერი პალტოა მომწონს. 0-2, წავედით. შვენიერი პასი ჩაკვეა ეხა ფლანგზე. შევიდა საჯარიმოში, პასი მიცა ჩაკვეს, არ გამოვიდა პასი. მაგრამ აქ ჩვენი მარჯვენა მცველი ჩაკვე ისევ უნდა დაარტყა. აა, ციგრემაძე თაი ძალიან კარგად დაარტყა ეხა. ლამაზი ბურთი იყო ძალიან, რო გასულიყო, ნახეთ. ძალიან ცუდა დაგვაკლდა, რა უშვის. ჯოჰარტმა ჰარტი შვენიერი კაი ბურთი აიღო ეხა. ჯოჰარტმა. ნახოთ ეხა კუთხური აიქნება. ნუ არ ცოტა ჩააწოდეს. წავედით ფატი, უნდა გაიქცე. სტრაფესია, სტრაფესია, წავედით. არის ბეილი შემოურბინა ეხა მცველს. პაუზა. ვინა აქ? არ ვიცი, დარტყმა. ო, მეკარემ კაი ბურთი აიღო. კამაჩო იყო მგონი. შვენიერი ბურთი აიღო მეკარემ. კი ბატონ კამაჩოა. თან ცველი ეფარებოდა, ნუ შვენიერი. ჩ
ჩაკვეთა ძარტყმა მეკარე. გარათამაშოს მეკარე, კაი მეკარე ყავთ. ერთი სიტყვი. ორი ბურთი გავუშვა, მაგრამ ეხა იქ ნაკლებად შეძლებ დააგებას. ამას ვაში პიცოლია ბურთით. ტაიმის ბოლოს ვინმე თუ გამიხსნება, კაია. Ну, არც არავინ, 3 წუთი ამატავ საჯმა, ну, ამოიწურა უკვე დამთავრდება ეხა. პირველ ნახევარი, აკუნა ნახეთ რა კარგად დგას. თან თავისი პოზიცია არ არის, მაგრამ მაინც კარგად დგას. მოწონს. კაია 0-2 პირველ ნახევარი, ჩვენი გამარჯვებით. ფულჰემი, ну, არ ჩანს. არ არის ჯერ მაგათმაც შარდაწყებულა. თორსები საერთოდ გამოტოვებული მატჩები უნდა იყოს უკვე. ჩვენ არ გვითამაშია. ხომოდი რა ვქნათ ეხა, ჩაკვეტაძე უკვე დაღლივითა. ჩვენ თამაში გამოდგება. მოდი იყოს აი ეს კაცი. იყოს წინ დღეს უბრალოდ ეს ახალგაზრდა კორეელი ფეხბურთელია თუ არ ცდები. კაი მომავალი აქვს წინ და მაგიტო მოდი ვათამაშოთ. ჩაკვენ დაისვენოს. Ну бомбардирია, მაგრამ ეხლა არ გვინდა რომ ზედმეტად დაიყოლოს კამაჩო, ну ისედაც ისეა, წავედით თამაშოთ. გავაგრძელოთ მეორე ნახევარი, ესე ბოლომდე მივიყვანოთ მატჩი ჩვენი გამარჯვებით 3-3 წამოვიყოთ აუცილებლად. კიტეიშვილი დარტყმა არ ის კიტეიშვილმა ისეთი დარტყა რომ მერ ჩემო რომ მაგას გაეტანო ვიდრე აი ამ ხალხაზა ფეხბურთელს მაგრამ არა უშვს ხა დაეხმარება გაზდაში პირველი გოლი მისი მაგრამ ის შეხედეთ რა კაი დარტყა ეს რომ და გასულიყო დამატებაზე შეაგდო 0-3 მაგრამ მერ ჩემო რომ კიტეიშვილს შეაგდო სადებიუტო გოლი. დარტყმა, ჰარტი, შენიერი. ნება გრძელი პასი თუ გამოგვიდა. კია გრძელი პასი, მაგრამ არც თუ ისე ზუსტი. პიცოლია, ეხა მომენტი აქვს დაარტყა 4-0. ჩვენ ვიღეთ თამაშა, თუმ პირველ და არა ეს კარადო თამაშობს. უკვე აღარ მოყურს მისგან. Ну, შენიერი გოლი. 0-4. ძალიან кай. ნახოთ განმეორებით. წკინოლით მოატყუა ერთ ფეხბურთელი, შემოვიდა საჯარიმოში. და ნუ მეკარემ აღარ აიღო იმდენ ვაქი არ და მოდი გავიყვანოთ კიდე შვილი. ბარე. და საერთოდ მომენტი ჰარტმა ფეხით რა ბურთი აიღო? არ გატანინა მაინც ერთი ბურთიც კი. ხო მოდი ფატის გავიყვანოთ, ლევის შემოვა. ნახეთ რა кай ბურთი აიღო ფეხით. ო წკინვალე. პიცოლი გარბის, აი რა მომწონს ამ ფეხბურთში, რომ ტანით არის ძალიან ჯანზე ასე ვთქვათ და თუ ვინმესთან ეს მიჯიკავება რაღაცა ძალიან კარგად დგას. აა აღარ დავარტყეთ. ორი წუთი დამატა საჯმა ბოლო მომენტია ეხა ყარი ყარ არა არაფერი მარცხენა კარი თამაშა ოვა ბურთი უნდა მოიტანოთ აკონა ძალიან კარგად დგას ნახეთ დაცვაში ავიდეთ წინ კამაჩო ნუ ცუდი პასი ძალიან და დამთავრდა გილოცოთ 0-4 წამოიღეთ 3 ქულა ნუ არ ვიცი ხეს რა გუნდი რომ გზა იყო მაგიტო ვერ ვიყვი ვერაფერს მარტივი იყო თუ არა ეს გამარჯვება კამაჩო, საუკეთესო ფეხბურთელი გახდა მატჩის. ვერ ახმები შენ ორი თამაშა ნამდვილად. მოდი ვიცით ახლა ინტერვიუ და შემდეგი მატჩი გქონდა უკვე ვიდეოს კონკურენცია ალბათ ბენფიკასთან მატჩი უნდა გავიდეთ აუცილებლად შემდეგ ეტაპზე, რავი ვეცდები კონანაირად. პიცოლიზო გითხებიან, ნუ შენიერი ბიჭია, შევაფასოთ. გუნდი ძალიან კარგად მიდის წინ. 19 მატჩიანი წაუგებელი სერია გვაქვს, მინდა გითხრათ, ასე რომ ყველაფერი ჯერჯერობით ჩემპიონატში კარგად მიგვდის. აი სადებიუტო გოლის გოლზეა, ხედავთ. სტატია კიდე რა ხდება. Ну ჩვენი 19 მატჩიანი წაუგებელი სერია. ხო, აი ორ შეფოქვე ფეხბურთელებს ჩაკოტაძის ხელად დარტყმაში აუცილებლად, კამარას სისწრაფეში უფრო, ნუ წავედი ორი შეფოქვე და დაგიბრუნდებით.
აი ეს მომწონს ყველა ფეხბურთელს ერთად ისე ავარჯიშეთ, ნახეთ. ძალიან კაია ის თვითონ რა ავარჯიშებ, გაცილებით მალე ემატებათ რეიტინგი. ასე რომ ეს არ თვითონ ავარჯიშოთ. მოდი, გადავიდეთ კულმინაციაზე უკვე. ბენფიკასთან მატჩი, სახში. ფუ, სახში თამაშობთ. და ჰარტი იქნება, რა თქმა უნდა, ჰარტი დავაყენე. მორი გასაგებია რომ ძალიან კაი ახალგაზრდა მეკარეა, მაგრამ გამოცდილებას უფრო ვენდობით. ვა, ფორმები როგორ გავს ერთმანეთს. Ну, кай იყოს ეს. Гаварчот имедия. Цვიმიანი ამინდია. Рахан მითხარით არ შეცვალაო, მეტი ეფექტი აქვს ესეო. ხას არ კიდებ, цვიმიანი ამინდი. 0-0 წინა მატჩი. წავიდა. ჩვენი ფანების პერფორმანსი. ეს პირველად არა უკვე ამ ჩემპიონატში და მაგითო საინტერესო ისე რამდენს მოგცემენ ჯგუფიდან თუ ჯგუფიდან რეკორდ აი ამ ბენფიკას თუ გავცდებით სავარაუდოდ კაი ფული შემოვა ტრანსფერებისთვის მე უკვე ზაფხულში ну რატო ზაფხულში შეიძლება უკვე შევათანხოთ იმენ მცველი იმ ახალგაზრდა მცველი საერთოდ კაი იქნება ახედოთ ჰიმნები ეს ნახეთ უკვე წინა თამაში მათაც რა გასაგებია ну მაგრამ ეხა თავიდან რაღაცა ვნახოთ გადავდით უშუალოდ პირდაპირ მასზე როგორც რა შეიძლება ბურთი არ უნდა გაუშვოთ წავიდა 0-0 იყო პირველი თამაშის შედეგი დარტყმა ძალიან ცუდად აორჩებ დარტყმაში, მაგრამ ისე არ ემატება როგორც მე მინდა. Ну, შვენიერი წვიმის ხედი. Ну, გახსოვთ, პირველ თამაში ალბათ ყველაფრით ვაჯობეთ ბენფიკას, მაგრამ ბურთი ვერ შევაგდეთ, რაც თავარი იყო. კენტი გარბის ფონგზე შვენიერი ვინუთი შემოა, კაი იქნება. მოდი, გამჭვალი პასი. არა, არ გავიდა. შველები ყურადღებით არიან. Марсело. Акет планкзе გამოიტანა, შვენიერი, კაიპასი, გრინვუდი, უნდა ჩახვიო. იგივე სცენარი, რაც პირველ მატჩში, იგივე ყველაფერი, ისევ ჩვენ გვაქვს ბურთი, ისევ ჩვენ უტევთ მომენტები, მაგრამ კარში არ გადის. არ და რა კარგად დაარტყა, ეხა. ნუ გასტანი გვაქვს აუცილებლად. შეგახსენეთ, თუ აქ თუ ბურთი გაუშვით, მოგვიწევს უკვე ფრე აღარ გვაწყობს, ანუ შეთქვაზე 1-1 უკვე აღარ გვაწყობს, ასე რომ მაქსიმალურად ყურადღებით უკან. კაიპასი კენტი ისევ შეიძლება ქრომის მოფიქრება თუ ვინმე შემოვა და გამეხსნება არა კარგად თამაშობს არა ძალიან კარგად თამაშობ მენდოცოში ანუ ჩავაწოდოთ იქნება სადაც ჩაწოდება აი ესე ჩოდრი უიმე აი ხაც სარიელი კარი იყო უკვე მარტო მცველი ცომა გამოიტანა მეკარე ვერფს ოღარიზამდა და კონჩეტევა აპა ყურადღებით კამერა არ უნდა გაუშვა. აი, რა თქმა უნდა, ისე ჯანზეა რომ შენიერი პასი კენტის ქუსლით დაუტოვა მარსელოს, მარსელო გაიქცა ჩაკვეტაძე. მეტნი ვარ თუ პირატესო მოგოქ ერთი პასი, კიტეიშვილი დარტყა. აი, ეგრე. როგორც იქნა შენი პირატესობა გამოიყენეთ 1-0. ნუ ფანები ნახეთ როგორ მოვარდნენ ეგრევე. აკუ ბროლკონ კონჩეტოს დაუჭირეთ კამარა მე კარგად წაართვა ბურთი და ცოტანი იყვნენ ძალიან დაცვაში წყინვალე დარტყმა კიდე შვილის ჩვენა კაპიტანმა შეაგდო თუ ემოციები ძალიან კაი აი 1-0 პროკურატებით თამაში ხა იმედია ეს პირველი გოლი და ხა წავაყოლა ფრომეც გავიტანთ გვიტევენ ხო უფრო აქტიურად წამოვლენ წინ სხვათა შორის სავარაუდოდ ხა რა თუ გასულა უნდათ შემდეგ ეტაპზე ჩვენი ერი გათამაშება ჩვენი გრინვუდი
პაუზონ დავიღოთ აქ ისევ ისეთივე ჩაკვეტაზე დარტყმა მეკარე მაიღო. მახსოვს, მახსოვს, კაი მეკარეყავთ. კაი მეკარეყავთ, მახსოვს. ჩაწოდება, ნუ მეკარე. კარგად გამოვიდა. აკვე ძალიან კაი, ძალიან კაი, როგორ მოვაშორებინეთ კონჩეტევაზე აღარ წამოვიდნენ. ჩაკვე. ანუ ვერ შევედით. არა უშ, არა უშ, ისე ჩვენ გვაქვს პურთი, შეტევაში ვართ. არაფერი. დავკარგეთ, აქვე უნდა ვითამაშოთ, აქვე. აკუნა. პურთი ისე ამად დარჩათ, ჩოდრისაც და ჩოდრისო. არა, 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 უკან, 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 უკან. შენი არი. ძალიან კაი. აი ესე უნდა ვითამაშოთ ბოლომდე და ყველაფერი იქნება. ჩოდრი მშვენიერი. კენტი. ძალიან ძალიან კაი პასი, ისე უნდა გაიქცეს ახლა. სისწრაფეზება, არ გამოგვივიდა და ბურთი სამად დარჩათ. ჩოდრი. ჩაკვე. გრინუდ. ო, რა კაი პასი იყო ახლა. ჩაკვეტაძის და რა გრინუდმა. ძალიან ისე დაარტყა თავით. ფეხთრო დაარტყა ჯობდა. კამარა წინვალია. კაი გათამაშება. დავკარგეთ ბურთი უკან ყურადღებით. იწურება უკვე პირველ ტაიმის ხუთაშორის და ბოლომდე მივიყვანოთ მაგრამ ესე. ну чуди паси, ძალიან кай. акуна. камара ძალიან გავითამაშოთ ბოლომდე ბარემ. პორტი ჩვენ გვაქვს შევინარჩუნოთ ბოლომდე. ორი წუთი ამატა საჯმა. როგორმე, ორი წუთი. შეტევაში უნდა ვიყოთ, кай паси. კენტი, ისე უკან შეიძლება, ჩოდრი. მიწურება უკვე ასე რომ შეიძლება წინ წასვლა თამაშგარე. გრუნდზე თამაშგარე იყო აშკარად. ნუ დასრულდება ახლა პირველ ტაიმი. ოპა. ზაგაი, პირველ ტაიმი მოვიგეთ 1-0. ვაკოფილები ვართ რა თქმა უნდა, მაგრამ უპირატესობა ისეთი გვაქვს, რომ გაცილებით დიდი და კაი შედეგი უნდა კონდეს. ასე რომ გავაგრძელოთ, რა თქმა უნდა, ცდილებს ჯერ არ გამოიყენებ არავის. პირდაპირ გადავიდეთ მეორე ნახევარზე. წავიდა. გუიტავენ ახლა. ყურადღება ყურადღებით აკუნა, ნახეთ რა უქნა ახლა ქორკაც და კამარა მერე დაგეხმარებიო. შვენიერი, შვენიერი, წინ დავიდეთ ახლა ჩაკვე. ველოდებით კიდე შვილს, გაიქცან ძალიან კარგად. თავზე გადავუგდოთ. შვენიერი გრინუდ ვერ მოსწარეთ. გვინდა ერთი ბურთი რომ დავწყნარდეთ. დავაწყნაროთ თამაში. კამარა შვენიერია, იტეიშვილი, ჩოდრი. კამარა ისევ. კენტი, ჩაკვე, გრინუდი, ჩაკვე. ნუ არა უშავდა, კაი შეტევა იყო. ფათი ძალიან დაიღალა თან წინა თამაში გახსოთ. ამდენი ირბინა. მაგრამ ჯერ ვერ გავიყვან. ვერ გავიყვან 1-0 არის ძალიან საერთის კონგარიში. გრძელი პასი ფლანგზე. აკუნა ყურადღებით. წინვალია ეს ბიჭი, არ ვიცი. თან ჩვენია ხო ბურთი? კი ბატონო, ჩვენია. გუიტავენ ისევ. როგორც თქვი მეორე ტაიმში უფრო გააქტიურდებოდნენ. და მაგიტო სივრცეები უნდა დარჩეთ ახლა ეს დაცვაში. ასე რომ გვექნება კიდე მომენტები. მთავარი გამოვიყენოთ.
ბრწყინვალედ თამაშა გრინვუდმა ფატის რა კაიპასი ნუ დაარტყა ფატი 2-0 აეგრე ფანიტონ წამწამო 2-0 და აქ უკვე ბევრი რამე გადაწყვეტს ჩემი აზრით 2-2 ჭირდებათ რომ შემდეგ ეტაპზე გავიდნენ ნუ ბრწყინვალედ არტყა ფატი იქ გრინვუდმა ითამაშა ძალიან მაგარი პასი გაუკეთა კიდე აქ ჩოკოტოს არ მოხვდა, მაგრამ ძალიან კარგად დაიხარა. 2-0. წინ გავედით. ძალიან დიდი უპირატესობით, ასე რომ ეს უნდა შევინარჩუნოთ ბოლომდე. და შემდეგ ეტაპზე ვართ. მესამე გოლია ფატის. ევროპა ლიგაზე. შესტო მა ჩაკვეტაძე პაუზა შორე კუთხე შევა აა ძელმა გადარჩინა ბენფიკა ეხა არ და რა კაი მომენტი იყო ძალიან ლამაზი ბურთი გამოვიდოდა ეხა გრძელი პასი ფლანგზე აკუნა მაგ გააწვალა ყველა ისევ წართო ბურთი 60 წუთია, მოდი, ცვლილება გამოვიყენოთ ახლა. ფატი არის ძალიან დაღლელი. წინა თამაშში ყველაზე მეტი ირბინა იქ. მოდი, გამოვიყენოთ კამაჩო, იყოს. დავასვენოთ და მოდი, პიცოლის გამოვიდეს პარე. ჩაკოტაძეს მაგვიროთ. გრინოდი იყოს ჯერ. რა იცი, რა ხდება. კამბექი არ დაგვიდონ. ბენფიკა გვიტევს ახლა ისევ. აუ ძალიან კარგად გაითამაშეს. დარტყმა, მაგრამ ძალიან ცუდად ახ გამოვა. კამაჩო, ნუ არა ძალიან ცუდად დარტყეს ახლა. ამას მომენტადაც ვერ ჩავთვლით. ბურთს ვაკონტროლებთ ძალიან მშვიდად. 2 ტონს ვიგებთ, არც დაგუჩხარება საერთოდ. თუმცა ბენფიკას ბენფიკა ყავს სტუმრად, ასე რომ აა დავკარგეთ კიდე შულთან ერთად. უკან. ჯარაფერ დამთავრებულ, ასე რომ ყურადღებით. 92 წუთია, ჯერ არის დრო. ჩოდრი, ნუ ვერავარ წავართვით. დარტყმა. აკაი დაგურტყა, აკაი დაგურტყა. 94 წუთი, დრო არის. ძალიან მაგარი დარტყა, მოდი ნახოთ გამეორებით. ლამაზი ბურთი ყოველთვის კაი სანახავია. არა, ძალიან კარგი დარტყა. მაგრამ ეს გავსი აიღოთ ვარცხები მორმა წინა თამაში. ასე რომ ჰარტ ყურადღებით. 94 წუთი. კამაჩოა ეხონ დავიდეს ჩეტევაზე. ბიცოლი ვერ გაიქცევა, არც ეს სტრაფია, ასე რომ უკან. კიდევ ვინ? ვისმის აღარ ვიცი. ორი წუთა მომატა საჯმა. კიტეშვილი, რა პასებია, ბიჭო, მეორე მომენტია ზედიზედ უკვე. ეხლა რა გაგვიტანონ ძალიან გამიხდება, ბოლო მომენტი. მარსელო ჯიგარი ხარ. დავკარგეთ ისე. მარსელო ისე. ნუ ჩაკეტო. გავიდა 3 წუთი. აკუნა, ძალიან მაგარი კაცი ხარ. წინ. გავედით შემდეგ ეტაპზე. ბენფიკა გამოვაგდეთ, მაგრამ ბოლო მომენტები ძალიან ძიმე იყო. გახარებული ჩვენ. ხედავთ. ფანებთან მადლობა. კიდე შული წინოლე იყო. ნუ შემდეგ ეტაპზე ვართ მოკლედ. ბენფიკა დაამარცხეთ. სანამ ხარ თავიდან ბეფიკა გამოვიდა, არ მიგონა რომ ხოლმე ერთ ბურთს გავუშვებდით ბენფიკასგან, მით უმეტეს სალიბასი კი აღარ ყავს. დამტრეულია მოკლედ შენიერი, შემდეგ ეტაპზე ვართ. წავედით ინტერვიუ მივცეთ ახლა. ნუ პირველ რიგში გაცილებით კარგად ჩავატარეთ, ნუ გასაგებია ახლა, იმიტომ რომ
დასვენებულები იყვნენ პირველ ტაიმში, მეორე ტაიმში დავიღალეთ. აი ახს გავიდა სავარაუდოდ მონაკოს ჯერ არ უთამაშია, კიდე ვინ არის აქ? ოლიმპიაკოს ჯერ არ დაუმთავრებია თამაში, სამდორია გავა სავარაუდოდ. აი ვილიარეალი დამარცხდა, ქვემოთ ნახე. საინტერესო ვისთან მოხვდებით? კითხები. მარსელო მითამაშა არ ვიცი იდეალურად. თან ითამაშა 90 წუთი ბოლომდე, ასე რომ გუნდის ხასიათი მშვენიერი. Benfica არის ძალიან მაგარი მეტოქი. ასე რომ რო დავამარცხოთ არის ძალიან კაი. ძალიან მაგრები ვართ. ჩვენი გუნდი კაი ფორმაშია. და ვართ პირველ ადგილზე, ხოლმე შორის ერთი ხოლით უსწრებთ Fulham-ს. ანუ ყველაფერი ჯერჯერობით კარგად მიდის. ხუთასი ათასი მივიღეთ ევროპა ლიგისგან, რახან შემდეგ ეტაპზე გავედით. ნუ 500 ცოტა ისე თემა, მაგრამ სულ არაფერს ჯერ ერთი ჯობია, ვერ მეორე. გაცილებით მეტი ფული შემოვა ესე და პროფიტი არის 26 მილიონი, ნახეთ. ნუ ეს ჯერ ეს თანხა დაგვერიცხება მერე. ნუ სანდასფორ ფანჯარო გაიხსნება, ასე რომ ჯერჯერობით არაფერი ისეთი საინტერესო. ხო, აი ამაზე მითხარით, დააჭირეო აი ამასო. და გადმოვაო, არ არის ეგრე, მეგობრებო, ხედავთ, იმიტომ რომ სხვა გუნჭია განათხოვრებული. სანამ არ დაბრუნდება თავისთან, მანამდე ყველაფერი ესე იქნება. აკე 25 მილიონი მახსოვს. ობაფეიზე რა ხდება? ნუ 5 მილიონი ღირს თურმე. შეიძლება ამაზე ფიქრი მერე. დარჩენი ეს კაცი შეიძლება ის 3 მილიონად სკამზე ჩვენიერი იქნება. მაგრამ ზაფხულამდე ვერ გადმოვა, ასე რომ ჯერ ხა გვინდა, არ გვინდა ესე თემა. კვირის საუკეთესო ფეხბურთელები ამასობაში აკუნაზე როგორც გითხარით, ძალიან კარგი ამინდი აიგრევე მოხდა კვირის საუკეთესოებში. კამარაც აქ არის, კამაჩოც მოხდა, კიტეიშვილიც, პიცოლიც, ნუ არ ვიცი, ნახევარი ჩვენი გუნდი და ის ახალი ანრიქვია, ვა. ჩვენი ახალგაზრდა ფეხბურთელი სალიბას ტრავმაზეა, პრობლემა გამოხმებული. სამწუხაროდ ეგრეა, კიდე რა ხდება ისეთი. საინტერესო, მეტი და ისეთი არაფერი. Ну, კიდე შულს გოლზე Benfica-სთან არის სტატია კიდე. ხო, Bradford-თან გვაქვს შემდეგი თამაში უკვე, სანამ მე 5 ადგილზე არიან, რახან სახში გვაქვს თამაში, მგონი ჯობია დავსკიპოთ, თან ცოტა წენ მინდა რომ წავიდეს სერიები. ხედავთ, ბოლოს სამ თამაში აქვს ორი წაგება და ერთი ფრე, ну, მოგება ეხა აქ წესით შეგვილია. 2-1, ну, შვენიერი ფატი კენტი, ძალიან კაი. თავარია მოიგეთ, აღარ აქვს მნიშვნელობა ეხა იქ ანგარიშს. მოდით ბარემ შევიდეთ ჩვენთან. ნახოთ საერთოდ რა ხდება. ვართ პირველ ადგილზე, Fulham-იც თავის თამაშებს იგებს. Ну, ასე რომ ყველაფერი ჯერ არაფერი არ გადაწყვეტილი. და ნახოთ ჩვენი სტატისტიკა. 6 ფრე გვაქვს თამაშები, 2 წაგებული გვაქვს, ხოლო 2 მატჩი გვაქვს ხოლმე წაგებული. ნახეთ 35 ტურია და ნათამაშები. შვენიერი შედეგია. ძალიან კარგი, ძალიან კარგად მიდივართ ჯერჯერობით წინ. და ნახოთ წინის ყოველდღის იქნება ეხა აქ. საინტერესოა. და ჩვენზე არის სტატია 20 წაუგებელი მატჩი ზედიზედ. Ну, შვენიერი, ძალიან კაი. წავედით უკვე ვავარჩებ მაშინ ფეხბურთელებს და დაგემრუდებით რას თავია ჩაკვეტაზეს ვავარჩებს ძალიან კარგად დარტყმაში. რასაც ხვია ძალიან კარგად ვავარჩიშო. იყოს აი ეს ამას ავიღებ და ვავარჩებს ძალიან კარგად. აქ ყველა ესენი მჭირდება, რომ ყველა სხვა შორს არ ყოფნის ბევრი, აი კიდე რო შეიძლება და საფეხბურთელების დამატება უფრო მეც ვავარჩიშებდი აუცილებლად. Ну, кай. წავედით ვავარჩიშებ და დაგებრუნდებით. ეგ არის ყველა ისე წკნოთ ვავარჩიშეთ. ძალიან კაი, ყველა ისე A-ზე. აი ხედავთ, ემატება კამარასაც, მოემატა ჩაკვესაც, კენცსაც ემატება. ძალიან კაი. წავედით, შემდეგი მატჩიც ვნახოთ ვისთან გვაქვს. ახალი ფეხბურთელი პოვა ჩვენმა სკაუტმა, რომელსაც ჰქვია ფაბიო რიბერიო. პოტენციალი აქვს 94. Welcome. მე ვიყოთ მაშინ. ახლა ესეთი კაი პოტენციალი აქვს. თვის ფეხბურთელებს შორის ჩემპიონშიპში ჩაკვეტაზეც მოხდა.
ხედავთ. ძალიან კაი. და უკვე შემდეგ ეტაპზე ხვდებით. ოლიმპიაკოს ძალიან დაიძაბა. გავიდნენ ამ სობაში ტოტენჰემი სევილია. კაი არ ერთმანეთთან მოხვდნენ, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან ცუდი იქნებოდა სევილიაც და ტოტენჰემიც. სამდორია ფრანკფურტი, ვოლფსბურგი, აი ეს გუნდი ვინ არის, ვერ ხვდებით ხემდე. და სალფორდი რა თქმა ოლიმპიაკოსი. მეორე წყვილები არის ესეთი: მანჩესტერი აიაქსი, მარსელი მონაკო, ინტერი შალკე, რომა ლილი. ძალიან მაგარი თამაშები იქნება ალბათ. ნახეთ. მოდი ბარემ დღეს ბოლო თამაშში ვითამაშოთ, ეს არის გასვლა ბირმინგემთან. რომელთანაც არის ნახოთ და შემდეგ თამაში უკვე გვიწევს ორივე მატჩი ოლიმპიაკოსთან, ანუ შემდეგ სერიაში ჩავწერ ორივე მატჩს, ასე რომ შემდეგ სერია გვალდება ძალიან საინტერესო. მე-18 ადგილზეა ბირმინგემი. შეიძლება ხაქ როტაცია ვქნათ შემოგვიმოს პრობლემოთ. კი გამოტოვებდი ამ თამაშს, მაგრამ ნახან გასვლაზეა თამაში. დიდი რისკია, ასე რომ წამ ავიღოთ ესე. იქ პიცოლი მთხოვა სათამაშო დრო, მიცეთ რა თქმა უნდა. კიდე რა ხდება? გრინდუტი დავასვენოთ. დარჩება, მოდი ითამაშონ. იქ დრო არის მე თამაშამდე, ასე რომ არ იქნება მაგის პრობლემა. წავედით სტუმრად მატჩი ბირმინგემთან. და შემდეგი მატჩი ისევ ეს ანიმაცია ჩაკვეტაძე აორჯიშებს ფატის კარში დარტყმით. ანუ რამე რომ მოხდეს მეკარეები გავიგდონ, ვიცით კარში უნდა დავაყენოთ. და დავაიწყოთ შემდეგ მატჩი, უბრალოდ სტადიონი აქვს ბირმინგემს. ოკეი, წავედით. პირველი მომენტი გვაქვს, ჩაკვე პენალია, ეს არის 11-მეტრიანი. ნუ ყოველთვის არაფერი არ მისცა, მაგრამ ერთი ერთზე გავდივდი ახლა. ნუ რა თქმა უნდა. ჩაკვე, მოდი. მე რამდენი მატჩია რომ მეკარე ჩაკვეტაძის დარტყმას იცნობს, ნუ არ ვიცი. მარსელო დარტყმა არეულობა გადარჩენილ. ხო, ძალიან ბევრი წერს კომენტარებში, რომ ცოტა მეტი მატჩი დასკეპეო, რომ წინ წავიდეთო ცოტაო, მაგრამ პირველ ადგილზე მინდა რომ გავიდეთ. ჩაკვეტის კაი მომენტი ქონდა ახლა კუთხური. პირველ ადგილზე მინდა რომ გავიდეთ, პრემიერ ლიგაში ავიდეთ, ამიტომ ვერ დასკვიპავთ, ну, სადაც მოახერხებ, რა თქმა უნდა, ახლა სახში სადაც თამაშია. კი ბატონო, ფატის მომენტი. მაგრამ როცა ესე ვარ, მითხოთ ერთი ქულა გვაქვს ფულემთან, ვერ გავრისკავ. ცოტა თუმეც წააგებს ფულემი, უკვე შეიძლება ფიქრი. მეტი მაჩის გამოტოვებაზე, მაგრამ ჯერ ვერა, აი კაი თამაში, კენტი უნდა შეაგდო ხა. შეაგდო. 1-ით 0, ну, 0-1. წყალო მომენტი იყო, ჩაკვის ასისტი. ну, ცოტა მალე უნდა შეგვეგდო ხა ეს ბურთი, ჩემი აზრით. ну, ჩვენთან ერთად აღნიშნოა. ტელეგუნდი. ძალიან კაი. პიცოლი, ჩაკვე, შეიპარა კენტი. ცოლმა აი ძალიან ცოტა დააყალა მსხალს ახლა რომ ჩაეჭრა. ეს დარტყმა ინახეთ. ძალიან ცოტა ნახეთ. არავის. ну, ამათვის ალბათ. აა 0-1 კენტი. ფატი გარბის ფლანგზე თუ არ შემოვიდა ვერ ფსურიზონტ, შემოვიდა ჩაკვეტაძე და არტყა 0-2. ჩაკვეს ასისტი და უკვე გოლი. უბრალოდ მოდი ისე ჩვენთან ისე 0-2. შენიერი ძალიან კარგად შემოვიდა ხა ფატი მუკან და უძლიერსა და არტყა ჩაკვე 0-2. გავედით წინ, სავარაუდოდ უკვე წამოვიღებთ აქედანაც სამქულას, იმედია ფულჰემი იქ კიდე არიგებს. შონიერი პასი, პიცოლი, აქთ შეიძლება პასი კენტზე. გასატანი იყო არა და ეს ფუთი, გასატანი იყო. აი ხჩაკოდაზე შეულია შოლიდან.
რაში აქ და მოდი წურთანთან სასწაული შეაგდო ეხა განმეორება 20-ით ნახოთ 3-0 ამ სობაში და ნახეთ აუ არა ძალიან მაგარი შეაგდო ეს დარტყმაში რა არის შევ გამოიყო შედეგი მაინც როგორც ჩანს ნახეთ დიალურა ჩასვა აპლოდისმენტები რა თქმა უნდა წავედით შემდეგი გავაგრძელოთ მატჩი 3-0 წყინვალე შეტევა კიდე შეიძლება და უკვე 4-0-ზე წასვლა არ აღშვის ნახეთ ბოლო მომენტში ცარი ვარტან დაგვიფარეს კიტო ისურის კიდე ერთ საფრთხე და უკვე კარე უკვე კარგად თამაშობს. სამწუხაროდ ამოტა საჯმა და როგორც ხედავთ, ჩვენი შეტევა სხვაგან მინდოდა პასი საერთოდ. ცუდი პასი გამომივიდა, კაი, ბოლო შეტევა. აი, რა პასი გაკეთა გაქოსლით, ლამაზი ძალიან, დამთავრდა პირველ ნახევარი 3-0. დიდი ალბათობით მოგებული გვაქვს ნახოთ ფულნემი რა შვება და გამოვიყვანოთ ახლა ფულნემი ერთ მომზიგებს გამოვიყვანოთ სხვა ფეხბურთელები იმიტომ რომ 4-ით 4-0 თუ 3-0 რა გაზრი აქვს უკვე დიდად დავღალო ფეხბურთელები მოდი კამაჩო ფატის მოგივრათ კიდევ ვინ ეს კაცი იყოს მოდი ჩაკოს მოგივრათ და პიცოლი იყოს აკუნას გავიდეს. ეგ არის 3-0, 3-0. წავედით მეორე ნახევარი, ბონდი მივიყვანოთ ეს მატჩი. კენტსაკ ალსობაში კიდე ერთი მომენტი, კაი პასი უკან. პირდაპირ მცველს გაარტყა ახლა. კიდე ერთი დარტყმა. ძელმა იხსნა ამჯერად. ბრაიტონი შეიძლება და ძალიან დიდი მანგარიში მოგვეგო ეს მატჩი, არ ვიცი. 3-0 ხა აქ არის მინიმალური ალბათ. ორი წუთი დამატა საჯმა. ბოლო შეტევაზე ვარ, სავარაუდოდ ხა. კაი პასი კამაჩოს, ვინ თქვა მიხსნება კაი. Ну, чуди паси, არ გამოგივიდა ხა პასი. გადავა ხა ბურთი და სავარაუდოდ ეგ არის დასრულება მატჩიც. და სულ მომაჩი გილოცოთ გოიმარჯვეთ კიდე ერთი 3 ქულა წამოვიღეთ ნახოთ ფულ მარაკნა ბარემ აქვე მოდი ეს კომერცია აღარ გვინდა არა რასაო ეს კომერცია აღარ გვინდა კიდე გამთავდა ჩართე მომაჩი წავედით ფულემ 2-1 მოიგო ისევ იგებენ მოკლედ კარგად მიდიან იმსახურას ფულემიც პრემიერ ლიგაში აღზევებას როგორც ჩვენ და როგორც ხედავთ მოდი უსე ნახოთ პასები გაურთელების. ახლა ნახვართ. და შემდეგი მატჩები უკვე გვიწევს ოლიმპიაკოსთან, რაც იქნება საუბრო ჩვენ ვიდეოში. პიცოლის ფასი გაიზარდა 112% ღირს 10 მილიონი. მეუნებოდით რა გინდაო. ფატის ფასი ნახეთ და აფიქსირეთ 48 მილიონი ღირს ფატი. კენტი 15, ასევე მომატა ფასი, კამაჩო ჯერ ამატებია. ლევისა 1.5 მილიონი. კამარა 20 მილიონი. კიტეშვილი 12 მომატებული აქვს. ნუ ეს ინჯერ ახალგაზრდები არიან ამათი ფასები და რა საინტერესო. სალიბა ღირს 51 მილიონი. არა და ტრავა აქვს მიღებული. მაგრამ 51 მილიონი თემა. ლივერპულიდან კაცი 4 მილიონი და დაშეცვლა მორი ღირს 700,000. ჰარტი ისო კაიფასია კარტ 3 მილიონი მოკლედ ეგ არის. შემდეგ უკვე ამას შემდეგ ორი. გველდება მატჩი ოლიმპიაკოსთან ნახევარფინალები და პირველ მასში თამაშობთ ჩვენთან სახში. ხო აი ცოტა ისა უკეთეს იქნება ალბათ ჯერ გვეთამაშა იქ და მე ჩვენთან. Ну, მაგრამ რაც არის 90 ქულით ვართ ჩვენ პირველ ადგილზე 99 ქულით არის ფულნემი მეორეზე. 90 ქულით ვართ პირველზე ჩვენ. ოკეი, ესეთია უკვე სიტუაცია. მარტია უკვე ხედავთ. აქ რა ხდება წესით, პიცოლი ყოფილი უნდა იყოს რა თამაში.
მეგარი. მოკლედ, აი ესეთი ვიდეო გამოვიდა დღეს. ნაცნობ ნახოთ პარ რა ხდება. ჩაკვეტილზე გაიტანა მაღაზიის სტატია. წაუგებელი მატჩების სერიას რომ აღწერთ ალბათ. აქე გარი. თუ ჩაიტურთება, კაია. კი ბატონო 21 თამაში ზედიზე დარწაგვია. ძალიან კაი. და ეგ არის, მოკლედ, ისე დიდი საინტერესო არაფერი. მოკლედ, ესეთი იყო დღევანდელი სერია. შემდეგ სერიაში გელდებათ ოლიმპიაკოსთან ორივე მატჩი, როგორც გითხარით, და იმედია გავალთ უფრო წინ ევროპა ლიგაზე. ესეთ სერია გამოვიდა, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, როგორც გითხარით, დავიდეთ 500 მოწონებაზე. და კომენტარებში როგორ მოწონს ჩვენი სერიები, ჩვენ კიდე შევხვდებით ამ დღეებში. აბა კარგად.